გვიყვარს ცნობილი წყვილების თვალის დევნება, ეხლა ახალი სასაუბრო თემა გაჩნდა, როგორც სოფლიო გამოცემებში, ისე ჩვენთან ლოკალურადაც ხედავდი, რომ გუშინ აქტიური იყო სოციალური ქსელები. მიმოხილვაში არის ანჟელინა ჟოლისა და ბრედ პიტის წყვილი. გაახდა მათი რაღაცა დაპირისპირება, ერთგვარად ანჟელინა ჟოლიმ სასამართლოშიც კი შეიტანა სარჩელი ბრედ პიტის წინააღმდეგ ოჯახური ძალადობის მუხლით. როგორც ირკვევა, საკმაოდ სერიოზულ ფაქტებს აქვს საქმე და ბავშვებზე ალატობა იკვეთება. არ ვიცი დეტალები, მე არ მინდა დავიჯერო. ის ეს ნინიტა ველიძე და სწორედ მან მოგვიბზადა სიუჟეტი. ბრედ პიტსა და ანჯელინა ჯოლის შორის დაპირისპირება გრძელდება. ცოტა ხნის წინ მისის სმიტმა სასამართლოში სარჩელი შეიტანა და მისტერ სმიტი ოჯახურ ძალადობაში დაადანაშაულა. საქმის მასალებში 6 წლის წინ მომხდარი ინციდენტის შესახებ ახალი დეტალებია აღწერილი. ანჯელინა ჯოლის ადვოკატების თქმით, როდესაც 2016 წელს ცოლ-ქმარი ბავშვებთან ერთად საფრანგეთიდან ლოს-ანჯელესში ბრუნდებოდა, ბრედმა ოჯახის წევრებზე იძალა. Brad Pittმა ანჯელინას ხელი ჰკრა და საპირფარეშოს კედელზე მიანარცხა. როდესაც მშობლების კონფლიქტში ბავშვები ჩაერივნენ, Brad Pittმა ერთ-ერთ მათგანს სახეში ხელი გაარტყა, მეორეს კი ყელში წაუჭირა და აღრჩობდა. ჯოლისა და ბავშვებს განზრახ ალკოჰოლიც გადაასხა და მათ სიტყვიერ შეურაცხყოფას განაგრძობდა. დაპირისპირების მიზეზი შვილების მიმართ ჯოლის ზედმეტად დამთმობი დამოკიდებულება გახდა. Brad Pittმა ძალადობის ყველანაირი ბრალდება უარყო, როგორც მსახიობის წარმომადგენელი აღნიშნავს. ჯოლი აგრძელებს ლაპარაკს 6 წლის წინ მომხდარ ამბავზე და ყოველ ახალჯერზე ამატებს ცრუ დეტალებს. აღსანიშნავია ის ფაქტი, რომ ჰოლივუდის ერთ-ერთი ყველაზე გლამურული წყვილის დაშორების მიზეზად სწორედ თვითმფრინავში 2016 წელს მომხდარი ეს შემთხვევა სახელდება. ინციდენტიდან 5 დღეში ჯოლიმ ბრედ პიტთან განქორწინება მოითხოვა და განაცხადა, რომ ბავშვებზე სრული მეურვეობისთვის იბრძოლებდა. როგორც მოგვიანებით გაირკვა, მაშინ მისის სმიტმა ბრედ პიტს შვილებზე ძალადობის ბრალდებით ანონიმურადაც უჩილა. მიუხედავად ამისა, FBI-მ და ლოს-ანჯელესის ოლქის ოჯახისა და ბავშვების დაცვის სააგენტომ მისტერ სმიტი უდანაშაულოდ ცნო. ანჯელინასთან ცხოვრების ბოლო პერიოდში ძალიან ბევრს ვსვამდი, რაც პრობლემად მალევე იქცა. ალკოჰოლზე დამოკიდებული გავხდი. თუმცა როცა საქმე ბავშვების მეურვეობის საკითხს შეეხო, ყველაფრის შეცვლა გადავწყვიტე. ცოლთან განქორწინების შემდეგ ანონიმურ ალკოჰოლიკთა ჯგუფს შეუერთდი. ძალიან კარგი ადამიანები შემხვდნენ. ახალი ბრალდების პარალელურად ყოფილ ვარსკვლავურ წყვილს შორის დავა საერთო საკუთრებაში არსებული ფრანგული შატო მირავალის გარშემო მიმდინარეობს. პიტის განცხადებით ის და ანჯელინა შეთანხმდნენ, რომ საკუთარ წილებს ერთმანეთის ნებართვის გარეშე არ გაყიდიდნენ. ჯოლიმ ეს პირობა არ შეასრულა და ღვინის საწარმოდან საკუთარი წილი რუს ოლიგარქს იური შეფლერს მიჰყიდა. ბრედ პიტის ადვოკატების განცხადებით შატო მირავალი სწორედ პიტის ხელმძღვანელობით განვითარდა და საერთაშორისო წარმატებას მიაღწია. ანჯელინამ კი წილის გაყიდვით ბრედის მრავალი წლის შრომა წყალში ჩაყარა და ყოფილი ქმრის ბიზნესი დააზარალა. განსხვავებული პოზიცია აქვს ჯოლის წარმომადგენლებს. იურისტების თქმით, ჰოლივუდის ლამაზმანს აღარ სურდა ალკოჰოლის ბიზნესთან რაიმე კავშირი ჰქონოდა, რადგან ბრედის ქმედებების ცვლილება და მათი დაშორება სწორედ ალკოჰოლის ბრალი იყო. It's not a good thing. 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 It's